მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასეთ თემაზე ტაროს გაშლა მათთვის ვისაც ტკივილამდე გენატრებათ ჩაფიქრებული პიროვნება მოდით ნახოთ, რა სევდაში ხართ, რა ფიქრობთ, თქვენი მონატრება, ღირს თუ არა პიროვნებაზე, ნერვიულობა, მასზე ფიქრი, რა ენერგიებით შემოვიდა ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რა ჩანაფიქრი ჰქონდა სამყაროს, როცა პიროვნებას უშვებდა თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ, რა არის ეს, ეს ცხოვრებისეული გაკვეთილი იყო თუ რაშია საქმე, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. Ratom ფიქრობთ ამ ადამიანზე, ratom გეფიქრებათ ამ ადამიანზე. Ratom გართულდა ეს ურთიერთობა ასე, ratom ივიდა ტკივილამდე თქვენი გრძნობები. Მოკლედ კითხვის ნიშნები და ასე შემდეგ. Ესე იგი, ჯეინ ოსტინის ტარო იშლება თქვენთვის. Ხო, სქემის მიხედვით დავსვათ 7 შეკითხვას. Პირველი შეკითხვა იქნება და ვეკითხებით ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, თქვენ ერთად, რა ურთიერთობა იყო ეს? Რა ურთიერთობა იყო და არის ეხლაც? Აბა ვნახოთ პირველი. Რა ურთიერთობა, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? Მეორე შეკითხვა, მისთვის ვინ იყავით და როგორ გრძნობდა ეს ადამიანი თქვენთან თავს? Მისთვის ვინ იყავით? მესამე პირი, რომელმაც იმოქმედა ამ ურთიერთობაზე. Ну, რაღაცნაირად. Аба ვნახოთ. Რომელმაც უარყოფითად იმოქმედა ამ ურთიერთობაზე. Аба ვნახოთ. Რა როლი მიუძღვის ამ მესამე პიროვნებას? Შეიძლება უარყოფითად იმოქმედა, შეიძლება ხელი შეგიწყოთ. Მოკლედ ვნახოთ, აბა, ამ მესამე პირს რა როლი მიუძღვის ამ თქვენს ურთიერთობაში. მეოთხე. თქვენ თუ ის, რომელზე გააკეთებს არჩევანს, აი ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე გააკეთებს არჩევანს თუ იმ მესამე პიროვნებაზე? Ანუ ესე იგი სამკუთხედიც მაქვს ჩართული აი ამ სქემაში. Ხო, ეს არის მეოთხე. მეხუთე, რამდენად ღირს ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ბრძოლა? Აბა ნახოთ. მეექვსე, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას, მისი ფიქრები, მისი გულწრფელობა? Აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას. და მეშვიდე, ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Გინდათ გაჩვენოთ ჩვენი სქემა როგორ გამოიყურება? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა, ჩემო კარგებო, და დავიწყოთ. პირველი, თქვენ ერთად. აბა ნახოთ, შევხედოთ. Თქვენ ერთად. Ახ თქვენ ჩახართ თქვენ გრძნობებში. ნახეთ, თასების დედოფალი. Როგორც ეთქობა ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. თასების დედოფალი სევდაში ფიქრებში. ფიქრობს თავის ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. მოდით ნახოთ აბა. Ხო, ну, ესე ჩახართ. მეორე, მისთვის ვინ იყავით და როგორ გრძნობდა ეს ადამიანი თქვენთან თავს? Ნახეთ, იცით რა არის? Აი აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია, აი აქ ამოვიდა მისთვის ვინ იყავით. Სხვათა შორის ამ ადამიანს ჰქონდა გრძნობები თქვენს მიმართ და შეიძლება ეხლაც აქვს და ეხლაც ეფიქრება ამ ადამიანს თქვენზე. ტკივილამდე თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ რომ განიცდით ტკივილს, ისიც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. Ეს როგორ ხდება, იცით, როცა ორი ადამიანი არის ერთად, მით უმეტეს შეყვარებულებზე გვაქვს საუბარი, ხო? ეს ორი ადამიანი ერთმანეთს უცვლიან ენერგიებს. Და ესე იგი, ის რომ ფიქრობს, თქვენ გრძნობთ, თქვენ რომ ფიქრობთ, ის გრძნობს ტელეპათიურად, ჩვენ ხომ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართულები. ის ადამიანი ფიქრობს თქვენზე ენატრებით.
ai nahet, ai misi gomare obasit chans. Echla kalie gamosahul, magram, chen sau probt, chen chafik rebul, irovne baze, mama gatse. Mesame piri romelmat imokmeda amurtier tobaze, abertișe, hedot vinarses, mesame pirovne bam. Tkveni urtiertoba moiazrebute ძალიან seriozul urtiertobat. Aba vnahot erti mesame piri ai amarganis mihedvit archans, eti damit motrielebuli chans. Rogor sportuna, ise chans, ese adamien, tkveni bedi. Aba vnahot, bedia tu bedisera, aba vnahot shehedot erti. Mesame piri. Aha, mesame piri. Kibatono chans ak mesame piri. Romelmats imokmeda am urtiertobaze. Da tkvenma chapikrebulma pirovnebam gadaikhara misken. Magrat vnahot aberti ramdenat seriozulia es gadakhra. Ara, arari seriozuli. Arari seriozuli tkven tsarmoidginet, imito rom ak chans khrianis khmlebi da am adamians unda iam situatsiidan gamosla tavis dagtseva. Da gamova kidevats. Gamova. Ეს არის მეორე, მეოთხე ეხლა, უბრალოდ მესამე, 1, 2, 3. მეოთხე პოზიცია თქვენ თუ ის, რომელზე გააკეთებს არჩევანს ეს პიროვნება. ეს არის მეოთხე, აბა ვნახოთ. თქვენ თუ ის, ნახეთ ფიქრობს. ამას შეხედეთ. ფიქრობს ეს ადამიანი. ფიქრის რეჟიმშია. 4-იანის თასები. ამ პიროვნებასთან არ აქვს მყარი ურთიერთობა. ენატრებით თქვენ. Am პიროვნებამ იმდენი გააკეთა რომ თქვენ დაგაშორათ, მაგრამ ეს არის დროებითი დაშორება. Აბა ვნახოთ ისე ზეპირად აი სქემის გარეშე ამოვიღებ ახლა არკანს, რომელი ურთიერთობა უფრო სერიოზულია აი ამ ქალბატონთან თუ თქვენი. Აბა ვნახოთ გავაკეთოთ ეს თქვენთან და ეს იმ ქალბატონთან. Ნახოთ თქვენთან უფრო სერიოზულია ურთიერთობა თუ იმ ქალბატონთან. Იმ ქალბატონთან, ნახეთ რა ხდება ახლა 10-იანის მონეტები გამოჩნდა. Იმ ქალბატონთან იყო პერიოდი, რომ რაღაცნაირად კარგად გრძნობდა თავს და ბედნიერად, მაგრამ ეს იყო თავის მოტყუება. Და თქვენთან კი, თქვენთან ეძებს გზებს. Თქვენთან ეძებს გზებს და ეს გზები არის შესაძლებელი, რომ ცხრიანის მონეტები ჩანს. Თქვენ უყარხართ და უნდიხართ როგორც აი სულით და გულით. Მასთან ფიზიკურად არის. Მასთან არის ფიზიკურად და არ გამოურიცხავ, რომ კიდევ რაღაცა ინტერესიც ჰქონდეს მასთან. Კარიერული, ფინანსური, რაღაც ამდაგვარი. Და რაც შეეხება თქვენ, აი თქვენ ენატრებით როგორც სულის საზრდო. Თქვენთან ეს ადამიანი, თქვენ ულამაზებთ მას ცხოვრებას, მოკლედ ენატრებით. Და ეძებს გზას, რომ ისევ დაგიკავშიროთ აი ეს გზა თქვენ. Ეხლა ვნახოთ ჩვენ, ეს იყო მეოთხე, მეხუთე. Როგორ შეიძლება მისი გრძნობები თქვენს მიმართ დროთა განმავლობაში? Აბა ვნახოთ. დროთა განმავლობაში როგორ შეიძლება? Აქ ჩანს ხუთიანის ეს. Აქ ჩანს ხუთიანის თასები. Თქვენი ურთიერთობა მოიაზრება როგორც წარსული, წარსული ურთიერთობა, მაგრამ ამავე დროს ეხლაც არის. Ხომ გესმით? Აი, რაღაცნაირად მეხსიერებაში მისი ფიქრებით ეფიქრება ამ ადამიანს. Ანუ წარსულში არის ძალიან მყარად. Აბა ვნახოთ ერთი მისი ნაბიჯები, რომ დაბრუნდეს წარსულში. Მისი ნაბიჯები, რომ დაბრუნდეს წარსულში. Ნახეთ რა ამოვიდა. Ვარსკვლავი არის მისი სურვილი, რომ დაგიბრუნოთ თქვენ. Არის მისი სურვილი, მონეტების პაჟი ამოვიდა და თქვენზე ეფიქრება. Მადლი ღვთისა, გადმოდის ვარსკვლავებით აროში არის ბედნიერება. Ვნახოთ ახლა მეექვსე. მეექვსე არგანი ეს არის თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Კი ბატონო, არის. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, ანუ შეხვედრა მოხდება ამხანაგების წრეში, შეიძლება ეს მოულოდნელი იყოს, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ჩაერიოს, რომ აი სპეციალურად მოახდინოს ეს თქვენი შეხვედრა. ეს სავარაუდოდ არის ახალგაზრდა გოგო, რომელიც მოახდენს და რომელიც ასე ვთქვათ, შექმნის აი ამ სიტუაციას, შეხვედრის სიტუაციას ხელოვნურად.
Abav nahot tkveni ertat shekhvedra rogor chans. Ibatono gza chans ak. Gza. Da vnahot ekhla me shvide es aris qals vinme ekhla. Ki qals. Vigats qals. Vnahot aba mastan grznobebi. Mastan grznobebi. Gartoba. Ertoba. Am adamien sfânera dar și ultima. Rugurt gulis gada oleba esurtiertoba. Sfâra peri. Hogesmit gulis gada guls a olebs meti ara peri. Magram tkuentandrom konda urtiertoba globaluri. Hrma argi sulierbis doneze ho mentalur doneze. Iseti amazden aragus. Echla vnahot. Merve. Rugurt khedavt echla istkven. Rogor credat ist kven. Aia camodis nahet epicreba. Rogor curumi. Ai ragat iset mentalor doneze gigzamit. Azreps, picreps, grznobeps, vergznobt kven. Vergznobt. Arge picrebat masse. Dagverdit roca masse ge picrebat esegi isit picrops magdrost kvenze. Tkven argindat nabijis gadatkma principulat elodebit misgan nabijebs. Isits aseve pikrobs tkvengan elodeba nabijebs. Rodis gadatkavt nabijs. Ragats eseti situatsia nakhet. Ai ese chanhart ori adamiani. Sanakhirot ertmanetisken mebrunebulebi. Orive khart orive uqurebt ertmanets rodis gadatkavt ertmanetisken nabijebs. Ես մեր ամդենի է մերվ է, էխլը մեծխրև նախոտ, մեծխրերը գորը դիդի սկեմա, խո, մեծխրև, ռաս կար նախոտ, ես ռա արի, ռա ուրդի երթոբա ես, աբավ նախոտ, ռա ուրդի երթոբա արիս ես, ռգոր խետա ստարո, ես արիս գամոցտա, տքվենի, Tkenim opebit, ძალიან შეყვარებული, tkenim opebit energetikuli kankaras zegavlenis kvesh, didi siqvaruli da samqaros ar uqars gadaqerbebuli araperi, ar didi siqvaruli, ar didi siqvaruli, sartot ai bevri, bevri gadametebuli samqaros ar uqars. Es ari energia, romelits gartmevt. Es ari did, sartot siqvaruli unda avsebdes adamians energiit, magram es energia tkven gartmevt energias. Imitom rom ეს არის ტკბილმწარე ენერგია, რაღაცა კითხვის ნიშნებით გესმით, დარდის მომტანი ენერგია ეს, ეს სიყვარული. Მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ ბოლო რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან, რას გირჩევთ ტარო? შევეკითხოთ. ორიანის კვერთხები, რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ, იფიქროთ თუ არ ამ პიროვნებაზე გახვიდეთ, თუ დარჩეთ ამ პიროვნებასთან. Მოდით შევეკითხოთ, როგორ არის, ესე იგი, მოდით შევეკითხოთ, ერთი წამ დრაზე ვსაუბრობთ, ტაროს გაშლა მათთვის, ვისაც კივილამდე ენატრებათ ჩაფიქრებული პიროვნება, ხო? აი აქ ჩანს, ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენ როგორ მოიქცეთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Რას კარნახობთ ტარო? ნახოთ. Რას კარნახობთ ტარო? Ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? აბა ვნახოთ. Პიროვნება, ой. Რა საინტერესოა? დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული, ზეიმი. ზეიმის ტოლფასი რაღაცა სიტუაცია მოდის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა, ნახეთ როგორ გამოიყურება. აი ზეიმის ტოლფასი დიდი სიხარული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ აი ეს ორი არკანი დასკრინოთ. Როგორც პროგრამა თქვენთვის, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში. ზეიმის ტოლფასი, სულიერი ემოციური ზეიმი. ოთხიანის კვერთხები, მიზნის მიღწევა. Tuzis guli, didi romantiuli shekhvedra, didi romantiuli zeimi, sasiqvarulo zeimi. Shekhvedra, intimi, alersi, da ase shemdeg. Ai eseti informatsia movida tkventvis, Jane Austenis taro gaishala tkventvis, ai es virpasi taro.
ესეთ ინფორმაცია იყო. Კარგი ინფორმაცია იყო, კარგი. Საინტერესო ურთიერთობით. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ესე რეზიუმის სახით რომ გადავავლოთ, ესე იგი, ამ მოვლენებს რაც წავიკითხე, რაც გადმომცა ტარო ინფორმაცია. Გამოჩნდა ურთიერთობა, ну რაღაცა პაუზა, ურთიერთობაში პაუზა. Da, ეს პიროვნება სანამ შეგირიკ, სანამ შეგირიკდება და დაგიბრუნდებათ, მას ყავს ვიღაცები. Იმისათვის რომ უბრალოდ დარდი განიქარვოს რა, რომ არ იდარდოს, აი, როგორც გასართობი, გასართობად ერთობა ვიღაცებს, მაგრამ ძირითადად ფიქრობს თქვენზე. თქვენი ურთიერთობა მის ცხოვრებაში მოიაზრება როგორც აი სერიოზული ურთიერთობა. Როგორც შეიძლება იყოს ორ ადამიანს შორის. Სერიოზული ურთიერთობა, შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ბედია ეს ადამიანი. Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? Ჩვენ ვისაუბრეთ ტაროს გაშლა მათვის, ვისაც ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით გული აქვს დამძიმებული. ტაროს გაშლა მათვის, ვისაც ტკივილამდე გენატრებად ჩაფიქრებული პიროვნება. აი ამ სათაურით აიტვირთება ვიდეო. Taros gashlan matvis, visats tkivilamde genatrebat chapikrebuli pirovneba. Tken artserts argindat nabijis gadadgma. Gadadgit tken. Gadadgit, imitoro chapikrebul pirovnebas tken enatrebit. Enatrebit da sanam sabolot dagikargavt. Imitom rom is itsulis partneorebs. Erti meore sanam shekhvedria tkenze uketesi. Manamde gadadgit nabiji. Ai aseti rcheva maqs me piradat taros gareshe. Ase ro zalyan zemetits ar mogividet tavis dajera es ragatsnairat rom ara merato da iman, iman gadmodgas nabiji ara me aravitar shemtkhovashi me rogor. Ese gadajarbobuli ar mogividet chemo kargebo ira ase vtkat stoikebi ra argindat ese tavis dajera gadajarbobuli. Kargit, didi matloba chemtan ertat rom miqavit, rom misminet, rom miquret. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაპეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის. როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. Არა, კარგი ინფორმაცია იყო ნამდვილად, იმიტომ რომ ჩანს თქვენი შეხვედრა და სერიოზულად განვითარება მერე ამ მოვლენების თქვენი ერთად ყოფნის. ხო, რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი და დამირეკეთ, ვისაც მოგესურვებათ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. აი ეს არის ის იმ აპლიკაციათა ჩამონათვალი, სადაც ჩვენი საუბარი ონლაინში, სადაც მოხდება ჩვენი საუბარი და ტაროს გაშლა. ვიდეოს არის საშუალებით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შაბათამდე.